რეგლამენტის მიხედვით დღეს პარლამენტში ბოლო დებატები გაიმართა. საპარლამენტო ტრიბუნა ხმაურიანი განცხადებებისთვის დღეს ოპოზიციამაც და მმართველმა გუნდმაც გამოიყენა. საბოლოოდ კი დებატები ხმამაღალ კამათში გადაიზარდა. დღესვე პარლამენტმა კონსტიტუციაში ცვლილებები მეორე მოსმენით დაამტკიცა, რის მიხედვითაც ჯერ აშენებულ ქალაქ ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი უნდა მიენიჭოს. კითხვები საპარლამენტო ოპოზიციის მხრიდან ქალაქ ლაზიკისთვის განსაკუთრებული სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით რამდენჯერმე დაისვა, თუმცა უშედეგოდ. პასუხგაუცემელი კითხვების მიუხედავად პარლამენტმა მეორე მოსმენით კონსტიტუციაში ცვლილებები მაინც დაამტკიცა. თქვენი საყვარელი რიცხვია 5. აი მაეხლა თუ შეგიძლიათ 5 პრინციპი მაინც მითხრათ, თუნდაც 5, მე არ ვიცახი 10, იმიტომ რომ 10, 20 და 30 უნდა იყოს ეს თემას ეხება, ხო? რომელსაც დაეფუძნება ეს ორგანული კანონი და რომელიც იქნება საფუძველი ამ პლეონოსში. ტერიტორია გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ქალაქი საწყის ეტაპზე მაინც და მისი განვითარების გარკვეულ ეტაპზე განვითარდეს, ურბანული განვითარება მოხდეს. რეგლამენტით გათვალისწინებული ბოლო საპარლამენტო დებატები დღეს ცხარე კამათში გადაიზარდა. საპარლამენტო ტრიბუნიდან უმრავლესობა ოპოზიციის რუსულ კავშირებს არკვევდა, ოპოზიცია კი ხელისუფლებას აკრიტიკებდა. პრეზიდენტი სააკაშვილი მოახლოებული საარჩევნო კამპანიის განმავლობაში დადის სხვადასხვა ადგილას და თავის ოპოზიციონერობას თამაშობს. ამბობს, რომ ჩავარდა ინდუსტრიული ზონა და რომ ის იყო დიდი შეცდომა ფოთში, რომელიც მისმა მთავრობა მიიღო. გეგონება, ეს მთავრობა გიორგი თარგამაძის მთავრობაა და არა თავად მიხეილ სააკაშვილის. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ისევე როგორც ეს ფრაქცია ბალალაიკა, ასევე სხვა ფრაქციები ახლა დაკავებულები იქნებიან სულ უფრო და უფრო მეტად სოციალური პოპულიზმით. ელოდეთ იმას, რომ ოქტომბერში ქართველი ხალხი როგორც ადრეს გითხარით, გამოგიტანთ განაჩენს. მაშინ როდესაც ოპონენტები საპარლამენტო ტრიბუნიდან ერთმანეთს აკრიტიკებდნენ, მმართველი გუნდი დერეფნებში მაჟორიტარი დეპუტატების სავარაუდო კანდიდატებზე საუბრობდა. გიორგი ბარამიძეზე და გიორგი გარბაზაშვილზე იყო საუბარი, რაც შეეხება ჩერგულიშვილზე მე არ მომისმენი ამის თაობაზე. სხვა რა გითხრათ, დაელოდეთ მოვლენებს, ჩვენ გვაქვს ვადა. რეგლამენტის მიხედვით მეშვიდე მოწვევის პარლამენტმა მუშაობა უკვე დაასრულა, თუმცა კანონმდებლები კიდევ რამდენიმე რიგ გარეშე სხდომაზე შეიკრიბებიან.